ბატონებლი მოგესალმებით და პირველ რიგში როგორ შეაფასებდით თქვენს მონაწილეობას და საქართველოს აქ ყოფნას აი მნიშვნელოვანი კონფერენციის ფარგლებში? კონფერენცია არის მნიშვნელოვანი, უკრაინის აღდგენაზე მსჯელობა არის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვქონდა საშუალება ორჯერ გამოსულიყავით სიტყვით, ერთხელ პრეზიდენტებისა და პრემიერ-მინისტრების ფორმატში, ერთხელ გაფართოებულ ფორმატში. ასევე სესიებს შორის ჰქონდა საშუალება გავსაუბრებოდით პრემიერ-მინისტრებს, ვიცე-პრემიერებს, საგარეო საქმეთა მინისტრებს. ძალიანობაში, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის მონაწილეობა ამ ღონისძიებაში იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი სოლიდარობა უკრაინის მიმართ, უკრაინელი ხალხის მიმართ არის ძალიან მტკიცე. ეს სოლიდარობა გამოიხატება პოლიტიკურ მხარდაჭერაში, დიპლომატიურ მხარდაჭერაში, ჰუმანიტარულ მხარდაჭერაში და რა თქმა უნდა მომავალშიც ამ სოლისკვეთებით გავაგრძელებთ მოქმედებას. და რამდენად მნიშვნელოვანია ბატონო, თქვენ კი ის ვსაუბრობთ დღეს თელი დღის განმავლობაში ამის შესახებ, რომ თქვათ მსგავსი მიდგომა გაგრძელდეს მომავალშიც, როდესაც უკვე საომარი მოქმედებები ჯერ დასრულებული არ არის. Ну, რა თქმა უნდა, უკრაინა არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა, უკრაინელი ხალხი არის ჩვენი მეგობარი ხალხი და რა თქმა უნდა, ყველა უნდა ზრუნავდეს მაქსიმალურად უკრაინის აღდგენაზე და უკრაინაში მდგომარეობის დაბრუნებაზე, რომელიც იყო შექმნილი ამ ქვეყანაში ომის დაწყებამდე. ეს არის რა თქმა უნდა ყველას პასუხისმგებლობა, ეს არის მეგობრების პასუხისმგებლობა. ჩვენი ქვეყანა არის უკრაინის მეგობარი ქვეყანა და რა თქმა უნდა ამ ყველაფერში მაქსიმალურ მონაწილეობას მივიღებ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში. ну реалурат იქნება გარკვეული ცვლილებები, თუმცა არსებითად რა თქმა უნდა გაგრძელდება მოვლენების განვითარება ისე როგორც აქამდე ვითარდებოდა. ერთი რაც შეიძლება ითქვას, გარკვეული კრიზისის ნიშნები გამოჩნდა ამარჩენების საფუძველზე. ეს არის ერთგვარი დემოკრატიული კრიზისი, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ევროპა ამ კრიზისს საშუალოვადიან პერსპექტივაშიც გადალახავს. ეს არის ყველას ინტერესებში, ჩვენი მთავრესი ამოცანა, საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი არის ევროკავშირის ინტეგრაცია, ქნან გამომდინარე ჩვენ განსაკუთრებული ყურადღებით ვაკვირდებით იმ პროცესებს, რომლებიც ევროკავშირში წარიმართება. რა თქმა უნდა, ყველას ინტერესებშია, რომ მაქსიმალურად გაჯანსაღდეს პოლიტიკური პროცესები ევროკავშირში. მეგობრებო, პროპაგანდის წინააღმდეგ კანონპროექტი ну ჩვენ პრინციპში სხვა მიდგომას არ ცვლოდით. კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, სწორედ ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული ძალიან მკაცრად, ამ კაფეოთ უნდა იყოს დაცული, თუმცა პროპაგანდა არის ჩვენთვის მიუღებელი და ვინც მხარს არ უჭერს კანონპროექტს პროპაგანდის წინააღმდეგ, ის ავტომატურად მხარს უჭერს პროპაგანდას, რაც არ არის სწორი. საზოგადოება ამას ხედავს და საზოგადოება თავის დასკვნებს გამოიტანს ფუნდამენტურად ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოქმედებს ამ საკითხთან მიმართებით ოპოზიცია. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გამოჩნდება მათ შორის 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. მართალი ფუნდის წევრებს და მომხდარებს ისევ თავდასხმები მათ შეტაკებს და ჩვენ ხედავს შეტაკების კამპანიას და როგორ შეიძლება შეფასდეს ეს, ასევე ირკვევა ხშირად, რომ ეს თავდასხმები სწორედ ოპოზიციის პარტიებს და კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციებს წარმოადგენენ და საერთოდ შეფასდეს. Ну, არა მხოლოდ გრძელდება ეს ეგრეთ წოდებული ბულინგის კამპანია, არამედ ამ კამპანიას აქვს პირდაპირი კოორდინაცია და მხარდაჭერა სამცხოვრად კონკრეტული მედია საშუალებების მხრიდან, კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რაც არის ძალიან შემოშფოთებელი. არიან სამცხოვრად ძალები, რომლებსაც არ უნდათ სიმშვიდე ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ დამშვიდდეს ვითარება. ეს არის ჩვენს ინტერესებში, ჩვენი ქვეყნის ინტერესებში, ჩვენი ხალხის ინტერესებში და ამისათვის ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ. და ყველას მოუწოდებთ, რომ ყველაფერი თავადაც მოიმოქმედონ იმისათვის, რომ ქვეყანაში იყოს სიმშვიდე და ნუესდებიან ხელოვნურად პოლარიზაციის გაღრმავებას, რადიკალიზაციის გაღრმავებას. ეს არის მათი პასუხისმგებლობაც. ბატონერაკლი, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განაცხადა სანქციების, ასე ვთქვათ, ერთი ეტაპის თაობაზე. ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით, თუ შეიძლება შეეხოს სამეზო შეზღუდვები, თუმცა ეს პოზიცია უკვე გაცხადებული არის. პირველი და კითხოთ, ელოდებით თუ არა გაგრძელება სამ პროცესის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში? და შემდგომ უკვე 27-28 ივნის ევროკავშირის სამიტზე შეიკრებებიან ევროპელი ლიდერები და შეიძლება თუ არა გარკვეული ასეთი თემები იყოს მაგალითად განხილული, ან ელოდები თუ არა რაიმე მსგავს ევროკავშირის სამიზეც, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ ცალკეული ქვეყნების, განსაკუთრებით ბალტიური ქვეყნების საკმაოდ კაცრ და ხის პოზიციებს. Ну, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ სანქციები არის არასერიოზული, ეს ერთი.
თუმცა არასერიოზულთან ერთად სანქციები არის შეურაცხყოფელიც ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის. ეს არ შეესატყვისება ასევე პარტნიორობის სულისკვეთებას. აქედან გამომდინარე მე იმედი მაქვს რომ საბოლოო ჯამში ყველაფერი გადაიხედება. ჩვენს ინტერესებშია რომ მაქსიმალურად გაღრმავდეს ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რა თქმა უნდა ჩვენს ინტერესებშია გაღრმავდეს ურთიერთობები ევროკავშირთან. ჩვენთვის მნიშვნელოვანია შესაბამისად რომ შემხვედრი ნაბიჯებიც ვიხილოთ ამ მიმართულებით, როგორც ამერიკელი პარტნიორებისგან, ასევე ევროკავშირის წარმომადგენლებისგან. ეს იქნებოდა სწორი დამოკიდებულება ქართული ხალხის მიმართ და ქართული სახელმწიფოს მიმართ. ყოველას მოუწოდებ პრაგმატული ნაბიჯების გადადგმისკენ და სწორი სამართლიანი დამოკიდებულების გამოვლინებისკენ ჩვენი ხალხის მიმართ. მადლობთ. ეს მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც საუბრობდა არა მხოლოდ აქმემდებარე მოვლენებზე, არამედ მათ შორის შეაფასა მან სხვა საკითხები, თუმცა დაუბრუნდათ ისევ თავად თემატურ კონფერენციას, რომელშიც საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობს და ხელმძღვანელობს საქართველოს დელეგაციას. ეს კონფერენცია, რომლის ფორმატში ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ბერლინში, გერმანიის დედაქალაქში, ეძღვნება უკრაინის აღდგენის თემას და როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამბობს, საქართველოს მონაწილეობა ამ კონფერენციაში უკვე მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყანა შესაძლებლობებისა და საშუალების ფარგლებში იყო, არის და გააგრძელებს უკრაინის გვერდით დგომას. მადლობა. გერმანიის დედაქალაქიდან სალომე ქოქიაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.